ეუთო დაინტერესებულია საქართველოში სადამკვირვებლო მისიის განახლებით. ეს განცხადება თბილისში ვიზიტად მყოფმა ევროპის უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის თავმჯდომარემ იმონ გილმორმა გააკეთა. საგარეო უწყებაში გამართულ ბრიფინგზე ეუთოს თავმჯდომარემ ყურადღება ასევე გაამახვილა საქართველოში ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების თემაზე. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ გილმორის ვიზის დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან არჩევნების მონიტორინგისთვის საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენა აუცილებელია. ეუთოს მოქმე თავმჯდომარესთან შეხვედრა საგარეო უწყებაში გაიმართა. განცხადება განხილული საკითხების შესახებ გრიგოლ ვაშაძემ და იმონ გილმორმა შეხვედრის დასრულებისთანავე გააკეთეს. საქართველო მუდმივად აცხადებდა და გამოაცხადებს მომავალშიც, რომ ეუთოს საქართველოში გააქტიურება აქვს საციცოცხლო მნიშვნელობა. აუცილებელი არის ეუთოს მისიის ფართო სრულმასშტაბიანი მისიის აღდგენა საქართველოში. ჩვენ განვიხილეთ ეუთოს მისიის აღდგენის საკითხი. მისიის აღდგენა კონფლიქტების დარეგულირების პროცესისთვის აუცილებელია. ასევე განვიხილეთ დაგეგმილი არჩევნების თემა. ვიმედოვნებთ, რომ არჩევნები დემოკრატიულად ჩატარდება და ქართველი ხალხის ნებას გამოხატავს. კოალიცია ქართული ოცნების წევრი, 1996-2002 წლებში ეუთოში საქართველოს ელჩის მოადგილე დავით ზალკანიანი აცხადებს, რომ ეუთოს მისიის აღდგენა აუცილებელია, რადგან ორგანიზაცია არჩევნების მონიტორინგით თავადაა დაინტერესებული. უნებრივია ეუთოს ყველა ძირითადი მოთამაშე, ისევე როგორც ეუთოს მოქმედი თავმჯდომარე და მოქმედი თავმჯდომარე არის მთავარი ფიგურა დღესდღეობით ეუთოში, დაინტერესებულია, რომ საქართველოში იყოს ეუთოს მისია და გადაწყვეტილება ეუთოში მიიღება კონსენსუსის წესით და დღევანდელ ხელისუფლებას არანაირი რესურსი არ აქვს, რომ მოხდეს რუსეთთან შეთანხმება ეუთოს მისიის აღდგენასთან დაკავშირებით. პოლიტოლოგი რამა საყვარელიძე საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენას მხოლოდ მაშინ მიიჩნევს შესაძლებლად, თუ კი რუსეთთან მოლაპარაკება მოხერხდება. ერთ-ერთი პირობა არის თვითონ რუსეთისა და საქართველოს ურთიერთობის რეგულირება. და თუ კი იმდროინდელ ვერსიას გავიხსენებთ, რუსეთმა უარი თქვა უბრალოდ იმიტომ, რომ კონფრონტაციული დამოკიდებულება შეენარჩუნებინა საქართველოსთან. მაგრამ აი ეს კონფრონტაციული ფონი რომ მოიხსნება, მე მგონი თვითონ რუსეთიც არის უკვე დღეს დაინტერესებული, რომ ნორმალიზაცია მოხდეს იმ სიტუაციისა, კრიმინალური და სხვა თვალსაზრისით, რაც ახლა ამ რეგიონებში. ეუთოს მონიტორინგის მისიამ საქართველოში მუშაობა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ შეწყვიტა. საქართველოში მისიის ვადის გაგრძელებას ვეტო რუსეთმა დაადო.